საღამ შვიდობის ლევან. გესმით ჩვენი ხმა. საღამ შვიდობის. მოკლე ძალიან საინტერესო მოცემულობა გვაქვს ორი დღის განმავლობაში ჩვენ ვადევნებთ თვალს პარლამენტში მიმდინარე ხმაურიან დავარქმევდი მოვლენებს დღეს უკვე ამ ვერსიაზე რომელიც უმრავლესობამ წარადგინა საკონსტიტუციო ცვლილების თითქოს შეჯერებული იყო უმრავლესობა ერთიანობა ჩვენეს თუმცა დღეს კენჭისყრა მაინც გადაიდო რა ხდება თქვენი შეფასებით რას უნდა ველოდოთ თვალ თვალ უნდა იყოს კენჭისყრა წინასწარ პროგნოზით. ახლა დასულებელოდოთ ან ერთსულა, მაგრამ ეს კიდევ დღეს აღარ აღხდება. ვიდრე გინაჭრებს, ვინის რაზე დაურიგდება, ვინ რას ათმობს, რა კომპრომისს შესთავაზებენ აი ამ მიწოდებულ აჯანყებულ დეპუტატებს და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ ბოლომდე მაინც ვერ დათავის ძალაუფლება. ბოლომდე ის მაინც უარს ვერ ამბობს თავის შესაძლებლობებს. ხო, აი გადავხედოთ ბოლო ჩატარებულ არჩევნებს საქართველოში 2016 წელსაც და 2017 წელსაც საპარლამენტო არჩევნებში და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ქართულმა ოცნება ვერ მოახერხა თქვათ რიგი მიმართულებებით 50%-ზე მეტის მოპოვება. მაგრამ მან მაინც ყველგან გაიყვანა საკონსტიტუციო უმრავლესობის დარი კონტინგენტი. ხო, 55% აიღო თქვა თბილისის საკრებულოში, მაგრამ 80% დეპუტატებისა ის აკომპლექტებს. და თუ პროპორციული სისტემა შემოვა, ქართულმა ოცნებამ ზუსტად იცის, რომ მას გაუჭირდება აი ამ 50%-იან ბარიერის დაწევა, რასაც ის დგას უმრავლესობის საფრთხის საფრთხის წინაშე. უნებრივია იგი ამ უმრავლესობას ეპოტინება და ცდილობს ნებისმიერი შეინარჩუნოს და ამჟამად გვთავაზობენ რაღაც გათამაშება. რაღაც უცნაურ ფორმულას, რომ თითქოს ვინმე შიოლაშვილი დეპუტატი დღეს ერთბაშად გამხდარა თავისუფლებისთვის და მაჟორიტარიანული დემოკრატიისთვის მებრძოლი ადამიანი, თურმე დიმიტრი ხუდაძე, ისეთი ძლიერი დეპუტატი ყოფილა, რომ არ შეუძლია აი ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილება ჩააგდოს და მოკლედ ცდიან საზოგადოებას. ზეგან ახსენე საინტერესო ისინი ამ კანონს ასე არ გაიტანენ და დარჩება ეს მანკიერი სისტემა და თუ არ წაუყურებთ და მედგარ წინააღმდეგობას გაუწევთ ეხა ვიღაცა ხუნდაძეები და შიოლაშვილები თუ შიოშვილები ჩვენ პოზიციებს ასე ვთქვათ ვერ დაძლებთ. ზეგან ახსენე საინტერესო არ ამარტო ის თუ რა მოხდება ხვალ არამედ საინტერესო არ ამოხდება დღეს გამე. ჩვენ ნახეთ სანამ პროცე პარლამენტის თავმჯდომარემ ბატონ მარჩულ თალაკვაძემ თქვა რომ ტექნიკურ შესვენებაზე გასულად ემზადებოდა პარლამენტი იმის რომ კენჭისყრისთვის მომზადებულიყვნენ დეპუტატები დაბრუნებულიყვნენ დარბაზში მანამდე სიტყვით გამოვიდა დიმიტრი ხუნდაძე და განაცხადა რომ ყოფნის ხმები იმისთვის რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა ჩავაგდო და თუ გინდათ რომ ეს კანონი არ ჩავარდეს მოდი სადმე შევიკრიბოთო და გია ვოლსკისთან დაიბარა ბიჭები დეპუტატების ოთახში რა საუბარი შეიძლება შემდგარიყო ასეთ გია ვოლსკის ოთახში და გეჩვენებათ ძალიანაც ახსენეთ დიმიტრი ხუნდაძე. მართლა რამდენად შესაძლებელია რომ ჰქონდეს მას როგორც მაჟორიტარ სამხედრო ძალაუფლება თუ სპექტაკლს უყურებთ ყველა. სპექტაკლს უყურებთ თამდილად. ძალიან დიდ სპექტაკლს უყურებთ. ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ადამიანები გწდიან ჩვენ. თუ ჯუმათ ვიქნებით, გაჩააგდებენ ამ კანონსაც, თუ აუხმაურდებით, შეეშინდებათ და არ გაიტანენ ამ კანონს და დიმიტრი ხუნდაძე ვერავის ვერ დააჯერებს, ვერ ასოდეს, რომ იგი დამოუკიდებელი და თავისუფალი აქტორია, ვერავინ კიდე და სხვა დეპუტატებიც ამას ვერ დააჯერებენ. ის ყოველთვის იყვნენ კონიუნქტურას დამოუჩილებელი, შეშემდებული პოლიტიკური კულტურის მქონე დეპუტატები, შესაბამისად არავინ არ ჭამს და არავის არ ჯერა მათი უცხაბედი გათავისუფლების და მათი ბორკილების ერთ საღამოში დამყრების. და ლევან, თქვენ უკვე თქვით, რომ აი უნდა ვიხმაუროთ და არ მივცეთ მათ საშუალება, რომ ეს გადაწყვეტილება შეცვალონ. აი რას უნდა ველოდოთ თუ ჩავარდება ეს კანონპროექტი? იქნება რაღაც სახალხო პროტესტი, სადაც აი რადიკალურად განსხვავებული იდეოლოგიის მქონე ადამიანებს, მაგათად ირმა ინაშვილს, გიგა ბოკერიას, ლევან ლორთქიფანიძეს, მექანაცულში და ნიკანორ მელიას ან ვიღაცებს ერთად ვიხილავთ, თუ რა მოხდება? აი რას უნდა ველოდოთ თქვენი აზრით? და ნახეთ, თქვა ირმა ინაშვილი, ხომ? ქალბატონი ირმა გამორჩეული არის
თავისი დაუნდობელი რიტორიკით ბოკერიას გუნდის მიმართ, ნაციონალური მოძრაობის მიმართ და გავატონა ირმან გუშინ თუ დღეს განაცხადა პარლამენტის წრომაზე, რომ მე აღარ შევხედავ ამ ადამიანების პოლიტიკურ კუთვნილებას და გამავალ ქუჩაში. ამ დღეს დილას საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ოფისიდან იყო პირდაპირ გადმოცემა თქვენი ტელევიზიითაც უყურე ამას და რომ შევხედე გულიგამისკდა, იმიტომ რომ ნინო გურჯანაძე და ვთქვათ სხვა ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული პროდასავური ძალები შესანიშნავად ირთმევდნენ ერთი ჩაიდანში მომზადებულ ყალას. ასე რომ ნამდვილად უნდა მოველოდოთ იმას, რომ ყველა გაერთიანდება და დაიგაზმება პროპორციული სისტემის დასაცავად. და უფრო აქ ისე რაშია საქმე. თავისთავად პროპორციული სისტემა კი არ არის მხოლოდ მთავარი. აქ მთავარი არის ის, რომ ეს პროპორციული სისტემა ადამიანებმა მოიპოვეს თვალების დაკარგვის ფასად. ადამიანებმა ეს პროპორციული სისტემა მოიპოვეს, თქვათ, თავის გახიქვის ფასად, თავის ქალის დამტვრევის ფასად, ქუჩაში დარბევის ფასად. საკუთარი სიცილით მოიპოვეს ეს სისტემა ადამიანებმა და დღეს ქართული ოცნება, რომელიც მაშინ ძალიან წყნარად იყო და ჩუმად და ოღონდ თქვენ გაჩერდით, ოღონდ თქვენ პროტესტი არ გააგრძელოთ და ჩვენ ამ კანონს მივიღებთ, მოულოდნელად და სხვა ხასიათი. აი ამ გამოცდილებით ლევან გაბედას კიდევ ხელისუფლება რომ იგივე გააკეთოს და ხალხი გამოიყვანოს გარეთ, ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, რისკები არ არის გათვლილი? მე მაინც მგონია, რომ კეთილ გონიერება ეყოფა ქართულ ოცნებას და იმ თარაღაც გაძმატებულ და აპეპებულ რამდენიმე დეპუტატს დააცხარებენ და პროპორციული სისტემის შესახებ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება გავა, იმიტომ რომ თუ არ გავიდა, ეს იქნებოდა მათი სისხლით, იმიტომ რომ ისინი დადიოდნენ რეგიონებში, ამბობდნენ, რომ პროპორციული სისტემა აი ახლავე 2020 წლის არჩევნებზე უნდა დავამკვიდროთ. ეს იყო მათი მყარი გადაწყვეტილება. თვითონ ბიძინა ივანიშვილმა გამოაცხადა ეს გადაწყვეტილება და ბრიფინგზე და ეს არის პირადად მისი პასუხისმგებლობა. მე არ მგონია რომ ისიტი კიდევ ერთხელ მე მილიონერჯერ გადაახტებიან თავს და მე მილიონერჯერ გაფუჭებენ საქმეს და კიდევ ერთხელ დესტაბილიზაციისკენ წაიყვანენ ამ ქვეყანას. ქართულ მოწნება მარჩენა ის რომ ქვეყანაში დესტაბილიზაციის მართვა მას არ შეუძლია. კიდევ ერთ დესტაბილიზაციას და კიდევ ერთ გამოსვლებს ეს ქვეყანა გზარ გაუძლებს და მით უმეტეს მათი ხუხუ დამთავრობა ვეგარ გაუძლებს და თავზე დაიწერს. წერან ახსენე რომ გოგიერ ფოქსა გამოიჩინა. წერან ახსენე რომ ეს პროპორციულის დაპირება მოიპოვა ხალხმა, მართალია ირაკლი კობახიძეს დღეს არ უნდათ ამის აღიარება და რამდენჯერმე თქვა რომ ჩვენ გვინდა და ამიტომ გვაქვს წარმოდგენილია, თუმცა გვახსოვს როგორ მოიპოვა ხალხმა ეს ამბავი. ხო, რა ვფიქრობ, ხო არ აქვს გათვლა და ნერვების ომში ხო არა შემოსული მართველი პარტია, სადაც გათვლა საკეთებს იმაზე, რომ ვიღაცები არიან დისკრედიტირებულები. მაგალითად, ბოკერი არის დისკრედიტირებული, ირმა ინაშვილი ვიღაცების წარმოდგენაში არის პრორუსი, ბექანაცვლიშვილი, რომელიც დღეს შრომაზე და კაპიტალზე საუბრობდა, როგორ უპირისპირდება ერთმანეთს მუშა და ფართო კონების მქონე ადამიანი ამ ინიციატივასთან მიმართებით, ესეც დისკრედიტირებული, ამიტომ დიდი ხნის განმავლობაში იყო ამ მართველი გუნდის წევრი. ხომ არ თვლით, რომ აი გათვლას სწორედ იმაზე აკეთებს მართველი გუნდი, რომ ეგება ქართულ ერს ძინავს და არავინ ამოუჩნდება წინამძღოლი? შეიძლება ხა მე ძალიან ძიმე, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით ძალიან ძიმე ხედვების, აზროვნების, ფორმების და ლოგიკის ადამიანია ბატონი ირაკლი კობახიძე და მისი ტვინის სხეულებში მე ვერ გავერკვევი, ვერავინ ვერ გავერკვევა დედამისის ზურგზე. შეიძლება მათ გონიათ რომ ასე ვთქვათ, ოთახში მარტო არიან, სხვას ყველას ძინავს, შეიძლება გონიათ რომ მარტო შეუძლიათ ყველაფრის გადაწყვეტა, მაგრამ ეს ასე არ არის და ბოლო წლებში ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში არ შეწყვეტილა არცეთი წელი არ ყოფილა რომ ფართო სახალხო გამოსვლა არ ყოფილიყო და არცეთი წელი არ ყოფილა რომ მათ რაღაც დონეზე მაინც არ გაეთვალისწინებინათ ასე ვთქვათ სახალხო გამოსვლების მოთხოვნები. მათ ბევრჯერ მოატყუეს ხალხი და კიდევ ერთ მოტყუებას ადამიანები ვეღარ გაუძლობენ. აგერ ყურის ძირში არის არჩევნები, ცოტა ხანში ეს არჩევნები და ძალიან დაზარალდებიან აი ამ შედეგით, ხომ? და მეორეც ერთი, აი მე პირადად ვარ ადამიანი, რომელიც დასანახავად ვეკვიტან მართლა ნაციონალურ მოძრაობას და ის ჯგუფებს, არაფერი საერთო არ მაქვს ეგრეთ წოდებულ პრორუსულ პარტიებთან და ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ ადამიანთან ერთად ჯგუფში გამოვალ და გავაპროტესტებს ამ საკითხს და მოვიტყო პროპორციული არჩევნების თემას, იმიტომ რომ ეს არის უკვე თვალებში ნასრის შეყრა პირდაპირ.
მოურიდებლად ყოველგვარი თავშეკავების გარეშე და პირდაპირ შეურაცხყოფის მიხედვით ხალხისთვის რომ დაკბილდით, მაგრამ აგერ 20 წუთში მოგატყუებით საწინააღმდეგოს კეთება. ეს არ გაუვათ მათ და ყველამ კარგად დაიმახსოვროს რომ პროპორციული არჩევნების ჩავადდა ყველაზე მეტად აწყობს ნიშა სააკაშვილს. ის იქნება ყველაზე ბედნიერი აქ არეულობით, ის იქნება ყველაზე ბედნიერი აქ სახალხო მღეროვანებით და გამოსულებით და ყველაზე დიდ მოგებას ის ნახავს თუ ამ კობახიძემ და ამ დემაგოგიის ასე ვთქვა სპეციალისტებმა იგივე ნაბიჯი გადადგეს და კიდევ ერთხელ ვერ დაუშვის ესეთი რადიკალურ შემთხვევას. საერთოდ ირაკლი კობახიძე ხმას არ უნდა მიიღებდეს ელემენტარულ ფიზიკოქოდის, იმიტომ რომ აქო გომუნის და სხვების გაუბედურება არის მის კისერზე. ეხლა მოილია ეს პარლამენტის თანამდებობა, თავმჯდომარის თანამდებობა, გონია რომ აქ უფლება რომ გაგვიდეს და ვიღაც ლევან, ჩვენ აუცილებლად ვკითხოთ პროპორციული საარჩევნო სისტემის სიკეთეებზე, თუმცა სანამ აი დეტალებზე გადავალთ, კიდევ ერთხელ მინდა რომ მითხრათ რა გაძლევთ იმის თქმის საშუალებას, რომ ხვალ არ ჩააგდებენ ამ კანონ პროექტს და მიიღებენ. თქვენ რამდენიმე არგუმენტი უკვე თქვით, მაგრამ რაღაცა ისეთი კაფიო არგუმენტები რომ მოვიშოთ და შევაჯამოთ სავით, რატომ გავთეს მოლოდინი და პროპორციული არჩევნების სიკეთეებზე ვისაუბროთ. მოგეუბნებით რომ შეუძლებელია თქვათ მათი პროგნოზირება რომ სტიქიური უბედურებასავით არის და როდის წამოვა ახლა ეს ღვაწოფი მთიდან ეს კაცმა არ იცის განსაკუთრებული დისკუსია ვერაფერს ვერ უთხრით დაბიჯითებით მაგრამ იმედი მაქვს რომ ისინი უარს იტყვიან თავიანთი დანაპირების ეს ხაზის გადასვლაზე, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს დესტაბილიზაციას, ხმაოს, უბედურებას და ამას მათივე მთავრობა ვერ გაუძლებს და დიმიტრი ხუნდაძე ვერ გაასწრებს იქიდან ცხეთიდან, მაგრამ რა ქვია, რომელიმე გვამოდროვებს. გახსოვს ერთი დიდი სკანდალი იყო მისი არჩევა, ხო, რაღაც ძალიან საინტერესოა. ერთი კითხვა უნდა აუცილებლად ლევან რომ დაგისვა, სანამ დაგემშვიდობთ მართალია დღევანდელ თემას არ ეხება. მიცივში მინდოდა გვესაუბრა პროპორციულ არჩევნებზე. მინდოდა რა ყოფილიყო პარლამენტის ამბავი. პროპორციულ არჩევნებზე მე მინდოდა გვესაუბრა, მაგრამ დღეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაღაც მოგდენ როგორ ხვდები უნივერსიტეტის აუდიტორიაში ხარ. არ ვიცი 115 და თუ არა ეს აუდიტორია, მაგრამ თესო იცნობა უკან დღეს ყავს განათლების ახალი ძველი მინისტრი და ეს მინდა რომ შეგვიფასო ძალიან მოკლედ რომ ვითხრა რა გავლენაა განათლების სისტემაზე იმას რომ ჯერთ მინისტრები ასეთი სისწრაფით და ტემპით იცვლებიან და ამ რაოდენობით და მერე ზოგჯერ ვაფიქსირებთ პრეცედენტებს რომ გაშვებული მინისტრები მოკავს უკან ლევან გესმით ჩვენი ხვალ ლევან ну, в принципе, ესეც შეიძლება პასუხად ჩაითვალოს, ინტერნეტი გაიჭედა და ძალიან დაიმსგავსა ამით საქართველოს განათლების სისტემას. ლევანს დავემშვიდობები, ჩვენ სავარაუდოდ აღარ დაუკავშირდებით მას. თუმცა საინტერესო იქნებოდა მისი მოსაზრება პროპორციული საარჩევნო სისტემის სიკეთეებზე, რომ ეთქვა, თუმცა რაც გითხრა მანამდე იყო ძალიან საინტერესო და რაღაცა ისეთი იმედის მომცემი, რომ ხვალ არ ჩააგდებს უმრავლესობა ამ კანონ პროექტს, ამ ძალიან მნიშვნელოვან კანონ პროექტს. ლევან, დაბრუნდი, გიხარია რომ დაბრუნდი, თუ შეიძლება. შენკენიც დაბრუნდა და განათლების სამინისტროში მომხდარი ამ დაბრუნებაზე კითხეთ დღეს რომ არ ყოფილიყო პარლამენტში ესეთი ამბავი, ჩხენკელის დაბრუნების თემა აშკარა დღის თემა იქნებოდა. შეგვიფასეთ თუ შეიძლება ესეც. ის არის ყველაფერი ბალხაზის კითხვა პასუხიც, იმიტომ რომ სტროფა როდესაც სტაბილურობის ვერეგისაც არის. ყველა ახალი მინისტრი მოდის ახალი რეფორმით, ახალი გეგმით, თონიდან წებს ასე თქვა საქმეს. იერალის ინსტიტუტური მეხსიერება არსებობს განათლების სისტემაში. ყველაზე დიდი პრობლემა არის რომ არცეთ განათლების პოლიტიკა. შესაძლებელია მათ არასდროს არ მიაქვს შესაძლებლობა აიტაქტიკი პოლიტიკაა. მაგრამ ჩვენ ელიტის პროექტები იყო არაჩვეულებრივი ადამიანია, ალბათ ქართულად წეკებს და მასშტაბებით შეიძლება იყოს, მაგრამ გასაკუთრებული მოდინები არ ახელად დარი კაცისთან, რომელსაც ერთი სტუდია პროექტს ამუშავებდა, ამულად დაგვიწერა. ლევან, ბოლო კითხვაც თუ არის შესაძლებელი, რომ დავსვათ. კარგით, მაშინ დავუშვიდობთ. აი, პროპორციული სისტემის სიკეთეებზეც გითხარით, დღეს ძალიან ბევრი ისაუბრეს ხარვეზებზე, პარლამენტარებმა, მათ შორის იმათ, ვინცაც არ უნდა და მხარდაჭერა და არ სურს მხარდაჭერა, მოკლედ გითხარით და შევაჯამოთ.
მარტივად გეტყვით ჩემი საქმეს, რომ პოლიტიკის მეცნიერებაში გარდა თეორიისა, ძალიან მნიშვნელოვანია რა გამოცდილება ქვეყანას საქართველოს მაჟორიტარული სისტემით მუშაობს მას შემდეგ, რაც დამოუკიდებლობა. და მაჟორიტარული სისტემიდან ერთადერთი, რაც მივიღეთ, ეს არის ხელისუფლების საკონსტიტუციო უმრავლესობა, ხელისუფლების ასე ვთქვათ უზურპაცია და ავტორიტარული რეჟიმის გამყარება. არასოდეს ოპოზიციას ჩვენს ქვეყანაში მნიშვნელობა არ ჰქონია გადაწყვეტილების დროს. ოპოზიციული არჩევნებია ერთადერთი საშუალება, რომ ხელისუფლების უზურპაციაზე და ერთი პარტიის ხელში ფედერალის კონცენტრირებაზე აქტუალური თორე პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ამ ერთპარტიულობებს და კონსტიტუციო უმრავლესობებს და ავტორიტარიზმს ის ჯობია დემოკრატიის და ნელ პროცესში ჩავარდო. მე ყოველთვის მომწონს იტალიის მაგალითი. იტალია იყო დამგრეული მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, იყო კრიზისში, მაგრამ ყოველდღიურ წელიწადში უწევდა არჩევნებს. აგარ თუ ფარს ხარჩი მის განვითარებას შეფერხება არ უნდა. ასე რომ პროპორციულ არჩევნებს დაბრალებული კატები იმ უბედურებებს, რაც ზოგადად ქვეყანაში ხდება. მადლობა, ნელა. უნდა დაგეცხადოთ სამწუხაროდ, რომ ისი ვიდრე ბევრი ავტორია. გკაცავთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრებებისთვის. ლევან ლორთქიფანიძე პოლიტიკის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი.